მოგესალმებით ყველას, ბედნიერ დღეს გისურვებთ. მე ცოტა გამოუძინებელი ვარ. ცოტა მოუწესრიგებელი ვარ, იმიტომ რომ ზოგადად ფაქტიურად არ მიძინია. ჩამოვიდა ჩემი ძმა. ხო და ახლა ვიყავ ჩასული ბაზარში. ხამოვედი სახში. ბაზარში ვიყავი, საცხობში ვიყავი. რაღაცები მოვიტანე და დღეს გვაქვს ორმაგად განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ ჩემი ძმა ჩამოვიდა და იმიტომ რომ დღეს ვაკეთებთ დანიელას დაბადების დღეს, ანუ ფართის დღეს არის შაბათი. და რეალურად ორშაბათს აქვს დაბადების დღე, მაგრამ გადავწყვეტეთ რომ დღეს გადავუხადოთ ესე ოფიციალურად, რადგან შაბათი დღეა და ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი მე შუაკვირაში არავის არც არია მაგისთვის და ერთ სიტყვით უნდა მოვიმსადო, წაღან თმის რეზინა, რაც მეკეთა უკან. დანიელა და ჩემი ძმა შემხვდა, ეტლით მიყავდა სასეირნოთ. და ისინი პონჩიკები რაც ვიყიდე, გამომართვეს და მეთქი დანი თმები გაშლილი შვილო. შეგეძილება თმაში ეს პონჩიკი და ჩემი თმის რეზინით აუწია. გავატაროთ ერთი დღე ჩვენთან ერთად და წაგიყვანთ დანის ფართიზე. ჩემი დიდი გოგო 4 წლის ხდება უკვე. დიდი გოგო ყავს ძალიან დიდი გოგოები. გოგოები გამოიბრაჭნენ, არიან მაიმუნობის ხასიათზე. ხო? კი. დანი, გამოგხედე? დაგვენახე როგორი გოგო ხარ, გაგვეპრანჭე. ვაუ. დანი. ჩაუბარგდით. წრიპინს არ მიმჩნევთ. დაჯიბებას ხვედი არ უკეთე, იმიტომ რომ ახლოში მივდივართ, ხო და ტორტი გვაქვს უკან საბარგულში და მე მგონი არც ერთი არ ვსუნდგავართ მაგის გამო. გზა ცოტა ისეთი გასავლელი, 1-2 მონაკვეთი, რომ მოკლედ ლაპარაკობდი და ვიღაცამ დარეკა, რომ თაიგულები არისო გოგოების სახელზეო და ვისგან არის არ ვიცი. ხო და რას ვამბობდით, მივდივართ ოჯახობა. ხუთზე ყავს სტუმრები. ხუთზე ყავს სტუმრები. ემილია თმადის ლიზი კაც. ალანი. ჯერ ხუთი არ არის. ცოტა ნერვიულობ. რატო ვზივარ ასე დაძაბული? ტორტის გამო ვზივარ ასე დაძაბული. შენ გერე მე ვზივარ. და ჩემი არც უთქაზე უკანი საერთოდ. იმიტომ რომ ისა რა ქვია ხუთში არ მიდევს. ანუ ძალიან დიდ დასადებზე იყო და სადაც მივედი და ვიკითხე ის ზომა ყუთი არ ქონდათ და ამიტომ და ის მის გარეშე, ყუთის გარეშე და ყუთი მაინც იცავს ტორტს. ვინ ჩაგეხუტება გოგო? ვაუ, მართლა, მოვედით. მოვედი. გოგო. აი ხო გითხარი. ამის მაღაზია. მადლობა, გაიხარე ოქრო კაცო. გაგახაროს ღმერთმა. ტორტი მიდევს უბრალოდ ნელა უხვე მაგით. არი ფიქრობს ის კაცვიდა ეს პატრონა. ტარე მარიცი წესიერა და ტყო. მაგინა მიზლასნება. კაი კაცია, მაგაგის. ტყოა. აბა ვინ გაგატარებდა ხა კაის გარდა. მოიცადეთ მე ტორტ შევიტან. ხო.
მამიკოს გამოგზავნილი. ხო? გამოგვიგზავნა სამივე გოგოებს? ეს ვინ გაჩუქა? ემილიამ? სკვიში. სკვიში და ეს არის თმების გასაკეთებელი. ჭყიალებით რო კეთდება თმა. ხო? და კიდე ჭიქა. კიდე სკიში. ამას რა ქვია? დანი? ქურუმი. ვისი ჩანთა არის? რა ხატია? სტიჩი, ეს ჩემო უსაყვარლესმა სოფო მოუტანა, ჩემო უსაყვარლესმა და უკარგესმა მეგობარმა. მის ანგელოზივით ტასუნასთან ერთად იყო მოსული და სტიჩის მანქანაში ახლა ექნება სტიჩის ჩანთა, ხო დანის? ხო, მე სამოთ. ეს საჩუქარი მოუტანა, ვინ მოგიტანა ეს საჩუქარი? მართამ და დათამ, ხო? და რაღაც დევს შიგნით. რა დევს და შიგნით? მადიკა. გახსნი? ჩანაირი სუნამო. სუნამო! ვაუ, რა მაგარია! ნახე რა დღეშია. დღე მეორე, ორი სიტყვა მინდა რომ თქვა გუშინდელ დღესთან დაკავშირებით. რაოდენ კმაყოფილები დავჭით და როგორი კარგი დრო ვატარეთ, მინდა რომ მოგიყვეთ. დავიწყებ წამყვანებიდან, არიან საოცარი ადამიანები, რომლებსაც გონება, გული, ტვინი და ყველაფერი აქვთ იმისკენ გადართული, რომ მომხმარებელი იყოს ყოველმხრივ კმაყოფილი და ერთჯერადად არა აქვთ ეს, ანუ ერთჯერადად მოვიდეს მომხმარებელი ჩვენ ფული გამოვიმუშაოთ და მერე კარგად იყავი და მოხვალ არ მოხვალ. არა. ფიქრობენ იმაზე თუ როგორ ასიამონოდა როგორი კმაყოფილი გაუშვან მომხმარებელი, რომ ისევ და ისევ დაბრუნდეს მათთან, რაც ჩემთვის არის მისასალმებელი. რადგან დღევანდელ ცხოვრებაში მართლა იშვიათია, რომ ადამიანი ასე პირველ რიგში აყენებდა მომხმარებელს და ეუბნებოდა მას. ეს არის თქვენი დღე, ყველაფერი იქნება ისე, როგორც თქვენ გსურთ და მადლობა მათ ამისთვის, აი კეთს ვიხრი მათ წინაშე, იმიტომ რომ ეველინას დაბადების დღესაც უსომოდ კმაყოფილი დავჭით და წელსაც. გამონაკლისი იყო ის ფაქტი, რომ 5 ბავშვი არ იყო. კატი ვიყვარხართ უსომოდ კი იცით, თქვენ დამოკიდებულება, მაგრამ 3 დედმამიშვილი არ იყო ვირუსის გამო ჩვენთან. ვირუსი ქონდათ და ვერ მოვიდნენ და ჩემ ნათლი დედას დაერია დღეები. ტაში თიკო. ეგონა რომ დღეს იქნებოდა ფართი. რატომღაც არ ვიცი, რატომღაც რა, გრაფიკიდან გამომდინარე ეს დალაგებული გრაფიკი როა თუ სამსახურის მხრიდან, აი მაგითო. მაგრამ არა უშავს. სხვა მხრივ ავანაზღაურებთ. დანიელა საჩუქრებისგან იყო აღთხოვანებული, მთლიანად პროცესისგან იყო. რაღაც ერთი პერიოდი რაღაც მუსიკა რაც არ მოწონდა, ჩემთან უნდა და ასე მოწებება და თითქოს არ ცილდებოდა და მე რო აუშვა და გაერთო. რაც შეეხება ტორტს, დარჩენ უზომოდ კმაყოფილები, აი ძალიან მოეწონათ ყველას. და პირველ რიგში მე ვარ კმაყოფილი,
რადგან რა შრომაც, სიყვარულიც და სითბოც და ყველაფერი ჩავაქსოვე შიგნით, გაამართლა და რა რესურსიც მქონდა, რითიც შევძელი ამ ტორტის გაკეთება, მე ეს შევძელი 100-ზე და ამით ვარ ზოგადად ბედნიერი. ძალიან მიხარია. ფაქტიურად არც დარჩენილა. ვაიმე, მიამას იმას ხსნიან წყალტუბო ქუთაისის გზაზე. კოლექტს. ღმერთო ჩემო, რა მაგარია. ვა, კარგი სიახლეა. კარგი სიახლეა ნამდვილად. ესეთი ამბები, მოკლედ ვართ ძალიან კმაყოფილები გუშინდელი დღის. და ვინც მოგვილოცავთ და ვინც მოგვილოცეთ დანიელუშკას დაბადების დღე, ყველას უღრმესი მადლობა. აბსოლუტურად. ჩვენთვის რომ დრო გამონახეთ, კეთილი სურვილები გვისურვეთ. გადი. მე არ მეჩქარებ, შენ გეჩქარ. ხო და მადლობას გიხდით ერთი სიტყვით რა. ძალიან კარგი საღამო გამოვიდა ნამდვილად. ზურამ ხო საერთოდ დაგვშოკა და მეტყელების უნარი წაგვართვა. თაიგულები რომ გამოგვიგზავნა. სრულიად მოულოდნელი იყო ჩემთვის და მე ვიცი ზურას ამ მომენტისთვის მოკლედ. ვერც კი წარმომედგინა თუ ამას მოახერხებდა უბრალოდ. თორე მოაფიქრდებოდა კი არა, თუ მოახერხებდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მე მოფიქრებით ზურას ძალიან ბევრი რამე აფიქრდება, უბრალოდ მოხერხებით რამდენად მოახერხებდა, ეგ არ ვიცოდი, რადგან ბევრი მიზეზი აქვს ამას. და უზომოდ კმაყოფილი ვარ მისი გუშინდელი ამ ჟესტით, რადგან წაგვართვა მეტყველების უნარი ნამდვილად. ასე რომ მე ვარ ადამიანი, რომელიც ბედნიერებას ასხივებს, მაგრამ ცოტა ტკივილი მაიცება გულში. არა უშავს. ამ ყველაფერსაც გადავლახავ.